ამ ვიდეოში მოდი დავაკავშიროთ ერთმანეთთან კონკრეტული ქვეყნისთვის გარკვეული საქონლის წარმოების ალტერნატიული დანახარჯი, ესე იგი ალტერნატიული ტიული, ეს არის ტ დანახარჯი. დავაკავშიროთ აი ეს ცნება ამ ორ ქვეყანას შორის, რაც მოცემული გვაქვს ამ მაგალითში, ადაბე ქვეყანას შორის, გარკვეული საქონლის წარმოების შედარებით უპირატესობასთან, ესე იგი შედარებითი ბიცი უპირატესობა. ვცდილობ სწრაფად დავწერო, ამიტომ ცოტა არეულია, მაგრამ მე მგონი ჩანს. ესე იგი ალტერნატიული დანახარჯის ცნება და შედარებითი უპირატესობა. როგორც ხედავთ, ა და ბ ქვეყანა გვაქვს მოცემული და მათი საწარმოო შესაძლებლობების ზღვარი, მეორენაირად საწარმოო შესაძლებლობების მრუდიც შეგვიძლია უწოდოთ, ანუ სშზ-ს ნაცვლად სშმ შემეძლო დამეწერა, მაინც ორივე გვხვდება ხოლმე. და მოდი, მხოლოდ ამით კი ნუ ვიმსჯელებთ, ანუ ეს ცხადად გვიჩვენებს, რომ აი ესე იგი შეგვიძლია კონცენტრირდეთ მაგალითად ერთ-ერთი ქვეყანა ავიღოთ, კონცენტრირდეს მთლიანად ვთქვათ ფეხსაცმელების წარმოებაზე ან მთლიანად კალათბურთის ბურთების წარმოებაზე და თითოეულ შემთხვევაში რა მონაცემი გვექნება, ხო, ორივე ქვეყნისთვის გვიჩვენებს მაგას. მაგრამ მოდი სხვანაირადაც გადმოვცეთ ეს ინფორმაცია და გავაკეთოთ წარმოების ცხრილი. წარმოების ცხრილი და აქ შევიტანოთ ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ესე იგი, აქვს ასეთი ცხრილი, სადაც ესე იგი ეს იყოს ქვეყანა A და ეს იყოს ქვეყანა B, აიაქ და აქ გვექნება ესე იგი კალათბურთის ბურთი, ხო? ანუ აქ მოდავამსგავსებთ ან კალათბურთის ბურთს ცოტა რაღაცაზე და ქვემოთ ფეხსაცმელები. რატო ვახატვინებ ჩემს თავს ფეხსაცმელებს, არ ვიცი, მაგრამ იყოს მაინც რაღაცა ეს. ესე იგი, ქვევით გვაქვს ფეხსაცმელები, ზევით გვაქვს კალათბურთის ბურთი და თან, ანუ ხაზს გაუსვამ, ეს არის მაქსიმალური რაოდენობა ორივე შემთხვევაში. ანუ დაუკვირდეთ და შევიყვანოთ მონაცემები ამ ცხრილში იმის შესახებ, თუ რა იქნება მაქსიმალური რაოდენობა კალათბურთის ბურთების და მაქსიმალური რაოდენობა ფეხსაცმელების, თუ ერთზე ან მეორეზე კონცენტრირდა მთლიანად რომელიმე ქვეყანა. ანუ სპეციალიზაცია თუ მოხდა ამაში, ხო? ესე იგი, სპეციალიზაცია თუ გახდა ა ქვეყნისთვის კალათბურთის ბურთების წარმოება, მაშინ აი ა ქვეყანას ხედავ, რომ აქეთ აქვს რბიანი, ანუ რვასთან, ანუ ესე იგი, მის საწარმოო შესაძლებლობების მრუდს რომ უყურებ, თუ მთლიანად კონცენტრირდა კალათბურთის ბურთებზე, რვა ბურთს აწარმოებს, ხო? ესე იგი, შევიყვანოთ აქ რვა. და პირიქით, თუ მთლიანად კონცენტრირდა ფეხსაცმელებზე, მაშინ 6 ფეხსაცმელის წარმოება გამოვა, ფეხსაცმლის წარმოება გამოვა და ბ ქვეყანას რაც შეეხება, ორივე შემთხვევაში ეს არის 4, ხო? 4 აქ და 4 აქ. ახლა მოდი ავდგეთ და ამის მიხედვით, აი ამ ინფორმაციის მიხედვით, რაც რომ აქაც იგივე ინფორმაცია, უბრალოდ ხშირად ცხრილი შეგხვდებათ, ამიტომ კარგი იდეა არის, კარგი აზრია, რომ ცხრილის სახითაც ფლობდეთ ამ ინფორმაციას. მოდი ახლა ავაგოთ ცხრილი, ან გავაკეთოთ ცხრილი ალტერნატიული დანახარჯებისთვის. ესე იგი, ალტერნატიული, მოდი საზემოთ დავწერ, ალტერნატიული დანახარჯების ცხრილი. და ამ ცხრილში, რაც გვჭირდება რომ შევიყვანოთ, ეგ ინფორმაცია უნდა გამოუთვალოთ ჩვენს ხელთ არსებული მონაცემების მიხედვით. და ნუ ცხადია, ისევ ადაბე ქვეყანა გვექნება აქ. ესე იგი, ა ქვეყანა, აქ ბ ქვეყანა. და რომ აღარ მოვიკლა თავი ხატვით, იმიტომ რომ დაინახეთ როგორი შრომატევადი იყო, ოღონდ მაქსიმუმებს მოუშლი, იმიტომ რომ აქ არაფერ შუაშია. ხო, ცხადია, ერთ მუშაზე დღეში არის გაზომილი ეს, გადამწყვეტი არა, მაგრამ მაინც რომ ვიცოდეთ როგორ არის გაზომილი. და ახლა მოდი დავთვალოთ, თქვათ, ა ქვეყნისთვის კალათბურთის ბურთების წარმოების ალტერნატიული დანახარჯი რა არის. ცხადია, ამ ალტერნატიულ დანახარჯს გავზომავთ ფეხსაცმლის წარმოებაში, ანუ ფეხსაცმლით გავზომავთ. ესე იგი, რა ვიცით ახლა? ვიცით, რომ ა ქვეყნისთვის, ესე იგი ა ქვეყნისთვის რა არის რეალობა? თუ უნდა ა ქვეყანას რომ 8 კალათბურთის ბურთი აწარმოოს, ხო? ესე იგი 0-ზე არის, თქვათ, უნდა რომ 8 კალათბურთის ბურთი აწარმოოს დღეში ერთ ადამიანზე, ანუ ცოტა რეალისტური რომ იყოს, მაგიტომ არის ერთ დღეში ერთ ადამიანზე მოდის 8 კალათბურთის ბურთი. ესე იგი, თუ უნდა რომ 8 აწარმოოს, მაშინ 6-ივე პოტენციურ ფეხსაცმელს თმობს ერთ კაცზე, ხო? ანუ გამოდის რომ ესე იგი
ან ქვეყნის შემთხვევაში 8 ბურთი ოღონდ მოდი ესე ბის დავწერ ინგლისურს, იმიტომ რომ ცვლადები შემოგვიყვანოთ მაინც ball and basketball ღირს ან ჯდება 6 ფეხსაცმელი, ანუ ესით აღნიშნავ, იმიტომ რომ shoe. ესე იგი 8 კალათბურთის ბურთი ჯდება 6 ფეხსაცმელი, ან მეორენაირად რომ შევხედოთ, ორივე მხარე რომ გაყოთ 8-ზე, 1 ბურთი ღირს 6 მერვედი, ანუ 3/4 ესი, ანუ ფეხსაცმელი. ესე იგი შეგვიძლია ჩავწეროთ აქ 3/4 იგივე 0.75, 0.75 მიესედი ესი, ანუ გაზომილი ფეხსაცმელებში ალტერნატიული დანახარჯი არის 0.75 მიესედი. ახლა მოდი იგივე რამ დავთვალოთ B ქვეყნისთვის. B ქვეყნისთვის, ესე იგი, დავიღოთ B ქვეყანა. ვიცით რომ 4 კალათბურთის ბურთი თუ უნდა რომ მთლიანად გადავიდეს თქვათ კალათბურთის ბურთების წარმოებაზე, უნდა დათმოს 4 ფეხსაცმელი, ხო? ანუ ესე იგი 4 ფეხსაცმელი, მაიცა. ცოტ გავაკეთე. 4 ფეხსაცმელი უნდა დათმოს, თუ უნდა პლუს 4 კალათბურთის ბურთი, ეში დათმობს 4 ფეხსაცმელს. რაც ნიშნავს, რომ 4 კალათბურთის ბურთი ღირს, ან ჯდება, ასე დავწერ. ჯდება. 4 ფეხსაცმელი, ხო? ანუ 1 ბურთი ჯდება 1 ფეხსაცმელი. ესე იგი, აქ შეგვიძლია პირდაპირ დავწეროთ ისევ გაზომილი ფეხსაცმელებში, ფეხსაცმელის წარმოებაში ალტერნატიული დანახარჯი კალათბურთის ბურთისთვის B ქვეყნისთვის არის 1 ფეხსაცმელი. ახლა ეს ყველაფერი შეგვეძლო აქედანაც გაგვეკეთებინა, ხო? ანუ შეგვეძლო უბრალოდ დავკვირვებოდით მაგალითად აი პირველი ქვეყნისთვის დავკვირვებოდით აი ამას, ამ მონაცემს. ანუ A ქვეყნის ქვეშ რაც არის. და გვეთქვა, რომ მთლიანად თუ კონცენტრირდი კალათბურთზე, ანუ წარმოების ცხრილი ტყუილად ხომ არ გვაქვს, მთლიანად თუ კონცენტრირდი კალათბურთის ბურთებზე, ამ ქვეყანაში, მაშინ მექნება 8 კალათბურთის ბურთი. და მთლიანად თუ კონცენტრირდი ფეხსაცმელზე, მაშინ მექნება 6 წყვილი ფეხსაცმელი, ხო? 6 ცალი არ არის, თუმცა მაგას სამშვილობა აქვს. მაგრამ მაინც საინტერესო მომენტია ეგ. და აქედან შემიძლია პირდაპირ დავადგინო ამ კანტოლებიდან, რომ ესე იგი B არის 3/4. 3/4 ესი. ხო, ანუ იგივენაირად შეგვეძლო აქედან დაგვედგინა ეგ ყველაფერი. ახლა მოდი ეს ცხრილი გამოვიყენოთ ფეხსაცმლისთვის ალტერნატიული დანახარჯის დათვლაში. და ანუ პირიქით ნუ იგივე განტოლება მოგვიწევს რეალურად, უბრალოდ შებრუნებული გამოგვივა, ანუ შემიძლია ვთქვა, რომ მთლიანი რესურსი თუ დავახარჯე ფეხსაცმელს, მექნება 6 წყვილი ფეხსაცმელი ერთ კაცზე დღეში და პირიქით თუ მთლიანი რესურსი დავახარჯე კალათბურთს, მაშინ მექნება 8 კალათბურთის ბურთი. და მაშინ გავარკვევ აქედან, რომ 4/3 კალათბურთის ბურთი, ანუ 1.3 პერიოდში, ეს შეგვიძლია დავწეროთ, პირდაპირ აქაც შეგვეძლო ალბათ, ნუ რა მნიშვნელობა აქვს მეორდება ეს 3-იანი, ამდენი კალათბურთის ბურთი ჯდება, ესე იგი 1 ფეხსაცმელი დაახლოებით. ანუ ეს არის ალტერნატიული დანახარჯი ა ქვეყნისთვის ფეხსაცმლის გაზომილი კალათბურთის ბურთებში. და ანალოგიურად შეგვიძლია, ნუ აღარ დავწერ უბრალოდ ამ ყველაფერს, ნახოთ რომ 1 კალათბურთის ბურთი იქნება, როგორც აქ დავთვალეთ, ან როგორც აქ დავთვალეთ, B ქვეყნისთვის ალტერნატიული დანახარჯი ფეხსაცმლის წარმოებაში. ანუ ფეხსაცმლის წარმოების ალტერნატიული დანახარჯი, 1 წყვილი ფეხსაცმლის წარმოების ალტერნატიული დანახარჯი B ქვეყნისთვის არის 1 კალათბურთის ბურთი. ახლა, აი, ამას თუ დაუკვირდებით, ესე იგი, როგორც თქვით, ალტერნატიული დანახარჯი გვინდოდა დაგვეკავშირებინა შედარებით უპირატესობასთან. და თუ დაუკვირდებით A ქვეყნისთვის, ანუ ა ქვეყანას უფრო მცირე ალტერნატიული დანახარჯი აქვს კალათბურთის ბურთის წარმოებაში, ვიდრე B ქვეყანას. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ა ქვეყანას აქვს შედარებითი უპირატესობა, ასე დავწერ უბრალოდ შემოკლებით, კალათბურთის ბურთების წარმოებაში. და პირიქით, თუ დაუკვირდებით ფეხსაცმლის წარმოებას, 1.33-ის შემდეგ არის, ანუ 1.3 დაახლოებით, კალათბურთის ბურთი არის ა ქვეყნისთვის ფეხსაცმლის წარმოების ალტერნატიული დანახარჯი, B ქვეყნისთვის მხოლოდ 1. ესე იგი, B ქვეყანას ამაში აქვს ისევ შედარებითი უპირატესობა. რაც შეიძლება ერთი შეხედვით იყოს ცოტა არაინტუიტიური, იმიტომ რომ აქ უბრალოდ ცხრილს რომ და უბრალოდ გრაფიკს რომ დაუკვირდეთ, ორივე საქონლის წარმოებაში აბსოლუტური უპირატესობა გააჩნია ა ქვეყანას, ხო? ხედავთ. აი 6
და 8 ორივე შემთხვევაში მეტი არის B ქვეყნის მონაცემებზე. მაგრამ სიმდულაში მნიშვნელოვანი არის ის, რომ შედარებითი უპირატესობა მაინც შეიძლება ჰქონდეს აი ამ მეორე ქვეყანას, რომელსაც არ აქვს აბსოლუტური უპირატესობა. და ამიტომ სპეციალიზაციას აქვს აზრი, ანუ აქვს აზრი იმას, რომ ერთი ქვეყანა მაინც ერთ საქონელზე სპეციალიზირდეს და მეორე ქვეყანა მეორე საქონელზე სპეციალიზირდეს. და მომდევნო ვიდეოში მოდი ვნახოთ, როგორ შეუძლია ამ ორ ქვეყანას ერთმანეთთან იმაჭროს ისე, რომ თითოეული მათგანი გასცდეს თავიანთ საწარმოო შესაძლებლობების მრუდს ან ზღვარს. ანუ უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, ვიდრე ვაჭრობის გარეშე იქნებოდნენ. და რატომ არის ლოგიკური, რომ მართლაც სპეციალიზაცია გააკეთონ ერთ-ერთ საქონელში?